საოკუპაციო რეჟიმმა სოფელ კნოლებიდან გადაცებული მძევალი საღამოს გაათავისუფლა. ინფორმაციას ადასტურებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. გადაწყვეტილება 2 დღის წინ ეგნეთში გამართულ შეხვედრაზე მიიღეს. მოთხოვნა ქართულმა მხარემ დააყენა 53 წლის ხვიჩა თოთლაძე რუსმა სამხედროებმა საოკუპაციო ზოლის გადაკვეთის ეგრეთ წოდებული ბრალდებით ჩაბაც დააკავეს. ანალიტიკური დეპარტამენტის ინფორმაციით ამ დროისთვის პატიმრობაში საქართველოს მხოლოდ ერთი მოქალაქე რჩება, რომელსაც რამდენიმე წელი აქვს მისჯილი. Კვეთში ოსებთან მიმდებარე ტერიტორია. დამიჭირეს იქა და თიბანდი, სათიბს. კურკი ჩამიგდეს და წამიყვანეს. ცემის იმით არაფერი, ცემით არაფერი, არ ვცემი არაფერი. პირდაპირ ჯერზნაურ შემიყვანეს მე ცხინვალში. 2000 ლარი, მანეთი 2000 მიანი გადავიხდი. გამამიშეს მე. კნოლევის მკვიდრის უკანონო პატიმრობაში მყოფი თოთლაძის შესახებ, რომელიც განთავისუფლებული იქნა და დაუბრუნდა თავის საცხოვრებელს. არანაირ მოლაპარაკებებზე ჩვენ არ მივდივართ, გარდა იმისა, რომ უპირობოდ იქნა განთავისუფლებული საქართველოს მოქალაქე. ბოლო დღეების ინტერესი მიმართული იყო ხურვალეთისა და წითელუბნის მიმართულებით, ეს ეხება ორჭოსანს. ამ მომენტისათვის სიწყნარია ადგილობრივ მოსახლეობას თავისუფლად შეუძლია გადაადგილება.